მოკლედ, ბევრი კითხვა იყო ამ კამერის შესახებ, რომელიც გამოვიწერე თემუზე და იყო ჩემ ანბოქსინგში და ეხლა ყველაფერს აგიხსნით. პირველ რიგში იყო კითხვა თუ როგორი სიდ ბართი სჭირდება. მოკლედ, აქ გვიდევს ჩვენი სიდ ბართი და მოდით ამოვიღოთ. ესეთი სიდი ბარათი ჩვეულებრივი, პატარა სიდი ბარათი. ამას მოყვა დიდი რაღაც ჩასადებიც, რაც ყველა ასეთ ბარათს მოყვება, მაგრამ ვეღარ პოულობ. მაგრამ ხო, ანუ ასეთი პატარა ბარათი მეხსიერებას უკვე თქვენ თვითონ აირჩევთ. შემდეგ, როგორ გადაგვაქვს აქ ამ მოგებული ბარათიდან, ესე იგი, მე ვიყიდე ასეთი რაღაცა, ეს ჩემი გაფორმებულია. აქ არის შესადები ასევე დიდი CD ბარათისთვის, ზოგ კამერას დიდი აქვს, ზოგ კამერას პატარა, როგორც ჩემნაირს აგე. ამ CD ბარათს ვდებთ. Всё. და აქ არის შესაძლებელი კომპიუტერზე.